სალამომში დაბისა მოგესალმებით. აი ჩემო ბატონო, ასე სწაფად გადის დრო და დღეს უკვე კვირა და შესაბამისად როგორც დაკვირდით, თქვენ უყურებთ ყველაზე რეიტინგულ პროექტს საქართველოს ფანოღი. ესე იგი, შენიერი ქულები დაეწერა გუშინ, გადასარევი იყო, მაგრამ დღეს ყველაზე მთავარი გადაწყდება. მოკლედ გუშინდელი ქულები შეჯამდება დღევანდელ ქულებთან და საბოლოოდ გავარკვევთ, ვინ დარჩება ან ვინ დატოვებს პროექტს. ახლა კი მინდა წარმოგიდგინოთ რა თქმა უნდა ჟიური. დღეს ისევ პატარა ცვლილება გვაქვს სამარაჩოლები ბატონს, ერთი მშვენიერი ქალბატონი ულამაზესი, უმშვენიერესი, უნიჭიერესი. ისევ ჩვენთან არის ნინო ზოწენიძე. ასევე მინდა წარმოგიდგინოთ არაჩვეულებრივი ნიჭის პატრონი, ახოვანი ბრგე, ვაშკაცი შალვა მორელი. დიდი მადლობა ბატონო შალვა, ჩვენთან ერთად რომ ხართ. იმედი მაქვს არ იქნებით მკაცრები დღეს. ნინო შალვა, სწორია ხო? იმიტომ რომ სულ 5 კონკურსანტი დაგვრჩა, რომლებიც იბრძოლებენ 5000 ლარისთვის და გამხნევება ჭირდებათ, ისევ როგორც დარბაზისგან აპლოდისმენტების სახით. და რა თქმა უნდა, ჩვენი ბიჭები نيكოლოზ არაბიძე და ვახო ბიჭიკაშვილი, დიდი მადლობა, დიდი მადლობა. და რა თქმა უნდა, ჩემო ძირფასებო, სანამ კონკურსანტებზე გადავართ, სადაც ბატონი შალვა ბრძანდება, როგორც შეიძლება არ გავახსნევინოთ ტური და არ მოვისმინოთ მისი ბულბულის ხმა. მოკლედ, შალვა მორელი სცენაზე. მოგესალმებით. Сегодня главный день для вас. Судьба соединила вас. Радость нашу не унять. Молодых спешим обнять. Пожелание от души простой. Все для вас цветут цветы. Танцы теплые, тосты. Выпьем за счастье молодых. Любовь сейчас ликует. И счастье торжествует. Будьте вместе теперь навсегда. Жених такой счастливый. Он муж жены любимый. За любовь молодых пьем до дна. Любовь сейчас ликует. И счастье торжествует. Будьте вместе теперь навсегда. Жених такой счастливый, он муж жены любимый. За любовь молодых пьем до дна. Пусть будет радостным ваш дом. И детский смех пусть будет в нем. Все желают вам добра и гуляют до утра. Вечер сказочный такой. Этот день запомните, через годы вспомните. Встретимся на свадьбе золотой. Любовь сейчас ликует и счастье торжествует. Будьте вместе теперь навсегда. Жених такой счастливый, он муж жены любимый. За любовь молодых пьем до дна. Любовь сейчас ликует и счастье торжествует. Будьте вместе теперь навсегда. Жених такой счастливый, он муж жены любимый. За любовь молодых пьем до дна. И счастье торжествует. Будьте вместе теперь навсегда. Жених такой счастливый, он муж жены любимый. За любовь молодых пьем до дна. Любовь сейчас ликует. И счастье торжествует. Будьте вместе теперь навсегда. Жених такой счастливый, он муж жены любимый. За любовь молодых пьем до дна.
Salva Moreli, დიდი მადლობა თქვენ ჩემო ძირფასო. უღრმესი მადლობა ჩვენ გვერდით რომ ზანდებით. აი ასე მოგვიყვანა ხასიათზე ბატონმა შალვამ და ისღა დამრჩენია. კონკურსი გახსნილად გამოვაცხადო. მოკლედ პირველი მონაწილე გახლავთ ლექსო ვარძელაშვილი. აპლოდისმენტები შევეგებოთ და წარმატებები უსურვოთ რა თქმა უნდა. გოგესალმებით. KPA ენაცვალე. Кейп свицхэбэ тилидан, викиравэбэ тилишанс, Шикчавис хамлобэц папарашлиц. Талсмова чэрирум бивит, гасие було мигиданс, Чем сагадри супарас дуар гашлиц. Цвинда Михел Габриэлс, самам галам сэндэбит, Самам пэкнадар себо басмацвиц. Аре-маре савиклэб, Арапес ара давиклэб, арамджера месамотис мадли. Аре-маре савиклэб, арапес ара давиклэб, арамджера месамотис мадли. Вино мама бабури, талот свили гахури, Ирчевания удавеби сас. Квени босайде, самотхэс наэдэбис, Ицардалес ჯოჯოხეთში წავა. თქვენი იყო საიღე სამოხეს ნაედებით. Ицардалес ჯოჯოხეთში წავა. ჰოპ, გენაცვალე. KPA. ოდას სანამ სიგუდილი გარზე მოგიგაგუნებს, ჩვენს ნაგვალეს სალეგავს და წაშლის. Аре-маре савиклев, арафес ара давиклев, Тришинасе цапорум супрас гавшли. Кейт свитце в дилидан, викираве в дилишанс, Шикчави савломев с папарашлис. Шемови савц вакасец, акедан да икидан, Кетрдукаши цапорум супрас гавшли. Шемови савц вакасец, Акедан да икидан, Кетрдукаши згабору супрас галшли. Вино мама бабури, Тало цвили гахури, Мирчевния удавеби самас. Квени босайде, Самотхец на эдемис, Вицардалес ჯოჯოხეთში цава. Квени босайде, Самотхец на эдемис, Ицардалес ჯოჯოხეთში წავა. გენაცვალე, გაიხარე. მადლობა. ლექსო ვარძელაშვილი, დიდი მადლობა ლექსო, შენი ხასიათზე დაგვაყენე და უნდა შევაფასოთ. რახან ერთი მანდილოსანია, სხვა გზა არ არის, დინო, დავიწყოთ შენგან. აი შენ ადგილას მე წავიდოდი კლასიკაში. იმდენად რაღაც და კარგი ტენორი გექნებოდა. არა, აქაც კარგია საკეიფო სიმღერებშიც, მაგრამ რაღაცა იმდენად დამახასიათებელი რაღაცნაირი ხმაგაქ რო აი კლასიკაში მოვსინჯავდი ბეთს. ძალიან კარგი იყო. გუშინ გითხარი, ცოტა იპრანჭებოდი, თქო, ეხლა იყო ნამდვილად კარგი, არ იპრანჭებოდი, კეიფობდი, რასაც მღეროდი, იმას კიდეც აი გამოხატავდი და გვაძლევდი აქაც. ძალიან დიდი მადლობა ჩემო კარგო და რა თქმა უნდა 10-იანი. რა თქმა უნდა 10 ქულა, ეს ერთი ჩავკეცეთ. დიდი მადლობა დინოს და ბატონო შალვა, გთხოვთ. კარგი იყო. მართლა კარგი იყო, მე დაგეთანხმებით რომ უფრო ბარიტონიც გამოვა ვიდრე ხო? ხო, ეგრე ჩავთვალე, კარგი იყო, კარგად ვიქეიფეთ, კარგი დრო ვატარეთ. ძველი სიმღერა, ივერიის სიმღერა და შუათაშორის ძალიან კარგი იყო. ჩემთანაც 10-იანი მიირთვით ბატონო. შენიერი, გადაიღე, გადაიღე ჩემო კარგო, 2 ქულა, 2-ჯერ 10, ეს არის 20, თუ არ მეშლება, 100-ია. დიდი მადლობა, აბა ვახო, ჩემო მკაცრო. მე სამომი დღესაც ჩვენს ტელემაყურებელს ნამდვილად კარგად დავიწყეთ საკეიფო განწყობით. დღევანდელი საკონკურსო ტური, ნინო მუთხრა ალექსოს რო კლასიკაში წადიო, მინდა ნინოს უთხრა რომ იყო კლასიკაში დასული, მაგრამ კარები დახვდა დაკეტილი და მალევე დაბრუნდა უგან წამოვიდა.
ისევ საკეიბო მუსიკაში და ძალიან კარგადაც გამოვიდა დღევანდელ დღეს ეს ყველაფერი 10-იანი ჩემგანაც. შენიერი 30 კულა გვაქვს და ნიკოლოზ არაბიძე. ნუ პირდაპირ საქმეზე გადავალ და შვიდობა ქაურობას და 40 კულა მოგიგროვდათ სულ. წარმატებები, წარმატებები, დიდი მადლობა ჟურის, დიდი მადლობა და ქალბატონი რომელიც ახლა მინდა გამოვაცხადო, ჩემოშალვა გუშინ ასე ვთქვათ ფურორი მოახდინა, ყველამ ერთხმად მოიწონა მისი სევდიანი სიმღერა და თქვენ შე როგორი ასე ვთქვათ მართალი ნამღერი იყო. ახლა კი მღერის მადონა ტალახაძე. ისაო ეს განა ჩვენი ბრალია ცხოვრება ასეა კბილი და მწარეა და მაინც კარგი რამეა რასიზაო ეს არის კაცის ბუნება ჯიმეში ხანგროშიც არეგულება იმედი ხვალისო ის მაინც ხალისობს გასაჭირს არეგუება მაშ მაშ გავიხარო სიხარულია ცხოვრება ასეა კბილი და მწარეა და მაინც კარგი რამეა რასიზავ რომ ძლები მოგვემატება მერე რა ხომ გული არა დაფერდება ღამდება თენდება ცხოვრება გრძელდება და მაინც სულ გვეფერება მაშ მაშ გავიხარო ჯგულები დიდი მადლობა. ბატონო შალვა, შევაფასოთ ისე ათამაშებთ 10-იანს რო. ვეჩვევი რა 10-იანი. Ну, მე როგორც პროფესიონალს ქალბატონ ნინოს მინდა რომ დაგითანხმოთ, რომ ისეთ პროფესიონალად ღერის ცოტა მაღლებში რო უჭირს, კრინით აპარებს რა. ეს არ არის ლუბიტელი, ეს არ არის მოყვარული მომღერალი, ეს არის პროფესიონალური მომღერალი, როგორ მოგვატყუოს ჩვენ, რომ გამოუვიდეს ლამაზი ნამღერი. ბრავო, ჩემთან 10-იანი. 10 კულა, შენიერი, კარგია მადონა. ნინო, გავაგზელოთ.
რა ფანოგის მიმდინარეობა არის ის რომ ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი ამ სტილის ფუნქცია არის რომ დაგაყენოს კარგ ხასიათი და იმდენად გემრიელად მღერით რომ აი რაღაცები არის ცოტა ხო აი რაღაცები მაგრამ იმდენად რაღაცა ხრიკი იცით და მე მგონი რომ თქვენ მღერით სადღაც ან პროფესიონალი ხართ იმდენად ჭკვიანურად დააკეთებთ რაღაცნაირად ამ ყველაფერს ფალცეტიდან გადადიხართ რაღაცა ნუ იყო რაღაცები მაგრამ იმას არც მინდა ხა ხაზე გაუსვა იმიტომ რომ მართლა იყო განწყობა და დადეთ გული ამოიღეთ და დაგვიდეთ ახლა როგორ შეიძლება მე თქვენ გამეგითხრათ ისეთი 10-იანი რა თქმა უნდა შენიერი მადლობა ნინოს 20 ქულა გვაქვს და ვახო ბიჭიკაშვილი ნამდვილად ნამდვილად მეორე დღეა უკვე ქეიფობ მადონას ნამღერზე ის აღარ გვიძლი შეიძლება ფაქტიურად როგორც შეედავთ ძირფასო მეგობრებო და მეც მინდა кай თუმნიანი ესე შენიერი შენიერი 30 ქულა მოკლედ ვახოს ნათქვამს გადავაგრძელებ მომდგარი წერაქვით ჩვენს გვიძლზე ქალბატონი მადონა და მოწყალოთ ურწყავს განსხვავებულებს. ოი, საკვირველია, ახლაც გადმომილაპარაკა ვიკეიფოთო ჩემთან. გუშინაც დღესაც. ზათ არის ქალბატონი, არ არის პრობლემა. მე გუშინ ვერ ვითხარი, რომ შეერწყურვალო დავწექი და ვეგედე და დავიძინე ისე. მე ვიკეიფე თქვენ არ ჩაგწლოდათ მიკერძოებაში და ერთად ვიყავით. კარგით. 40 ქულა? აბა, კი. აი. თუ არ ჩამთვლო და მიკერძოებაში და იქეიფე შენ დაუწერე 10 მე დაუწერე 6. კაი, კაი ამერთ. 40 ქულა! მიულოცოთ მადონას მშვენიერი ასეთი. კარგი, ესეი კარგია, კარგად მივდივართ მშვენიერი და არ ამგონი ახლა ადამიანი რომელიც უნდა გამოვაცხადო სხვა ამპლუაში გადაგვიყვანოს და ამ ხასიათს არ გაყვეთს. მოკლედ გიორგი ლიპარტელიანი სცენაზე. მოგესალმებით. შენი ვერ გავიგერა თუ გიყვარო არ რას გავიმისარა მიხვარხარო ხმე შენი ვერ გავიგერა თუ გიყვარო არ ერთი მაკოცერა ბატარაო ქალიაო სიყვარულის ამა მაგარა იცისო პატარაო ქალიაო სიყვარულის ამა მაგარა იცის ოხ თაზისას თაზის გრასმარო მე შენ გასავლე ჭკუას შეგისამურემზე და გაგიქენებ გზას ერთი ღამე მამა შენს უთხარი ჯობს დაუწიოს ხმას პატარაო ქალიაო სიყვარულის ამალმაგარა რა იცისო პატარაო ქალიაო სიყვარულის ამალმაგარა რა იცის დიდი მადლობა. გიორგი ლიპარტელიანი, შენიერი, კარგი სიმღერა. მიშა სიმღერა, ცნობილი ჩვენი ახალგაზრდობის. შევაფასოთ. მიშას ნამღერი იმდენად ძალიან მიყვარს თან ეს სიმღერა და ზოგადად ისე გამოსდის ესეთი სტილი. იცი რა, ამ ბიჭმა გააკეთა პატარა მონოსპექტაკლი. ეხა რაღაც შევედით, ითამაშა ეს ყველაფერი, რაღაცა ისე კარგად გამოვიდა, რომ მეგონდა რომ რაღაც პატარა, აი, ძალიან კარგი ტიპაჟი ხარ. საინტერესო ტიპაჟი.
ტიპაჟიც და ნუ იმღერე ძალიან კარგად, თუ მიშას მერე მე რაღაცები არ მომწონს, მართლა ძალიან კარგად ღერის და აი შენებურად იმღერე რაღაც შენ ხასიათში, რაღაც ტემბრი შენი ჩასდი ამ ყველაფერში და ძალიან კარგი იყო. მალაჯეც. ათიანი ის მიუზიკლი რო გამოდგა, თავი რო გამოდგა. კი, კი, ისეთი საინტერესო ტიპაჟია რო აი რაღაცა განსაკუთრებული ბიჭი ხარ. ამიტომაც აქ რა თქმა უნდა ჩემოკარგო. დიდი მადლობა ნინოს შალვა ბატონო, რისპექტ. შემოვნებით, ესე იგი გიორგი ხო? გიორგის რო, ნუ ეხა ეს სიმღერა არ არის იმნაირი სიმღერა, ისეთი სიმღერა რო აი ვოკალური დანები შეაფასო ადამიანის და რაღაცა, მაგრამ გიორგის რო უსმენდი მე ეგეთი შეგრძნება მქონდა რომ საქართველოს ფანოხში კი არა და საქართველოს შანსონში ზივარ მე ეხლა და უსმენ ძალიან მაგარ ნამღერ შანსონს თელი სული და გული თავის თამაშით და თავის ყველაფრით რა მე ძალიან მწყენია რომ კი ან მწყენია რა თქმა უნდა მიხარია რომ დღეს მე ფანოხში ვარ მაგრამ თქვენ ფანოღი და თქვენ ძალიან შორს ახართ ერთმანეთთან ეს არ გეწყინოთ პირიქით გიხაროდეთ მე ფანოღის მომღერალი ვარ მაგრამ მე როგორც ფანოღი თქვენ გეუნებით რომ თქვენ ფანოხზე ცოტა ზევით გახართ რა თქმა უნდა რო იყოს 20 ანი სიამონებით დაგიწერთ დიდი მადლობა ათიკულა დიდი მადლობა მშვენიერი შეფასება მე მგონი არ ზღირდა ეს ათიკულა საერთოდ ისეთი კარგი შეფასება იყო მაგრამ ჭირდება კაც რაკენაც ვახო გისმენ თუ კაც რა ჩემო ბატონო ნამდვილად მინდა მოვიკითხო ბატონო მიშა ძალიან კარგი ეციუდი ქონდა მას ამ ვიდეო როგორი მახსენდება როცა ასრულებდა მკახური ტიპაჟის როლით ამ სიმღერას და ძალიან სახალისო იყო მე ძალიან მიყვარს ეს სიმღერა ძალიან ბევრჯერ მიხალისია მიკეიფია და ძალიან ბევრი არა ნუ რამოდენიმე კონკრეტული ადამიანისთვისაც მიკი მიმიძღნია ეს სიმღერა გიორგი არაჩოულებრივი იყო და რა თქმა უნდა მინდა რომ ფინალში გნახო და 10 ანი შენ დღეს შვენიერი 10 ქულა 10 ქულა და ნიკოლა პირველი ხი სანამ გიორგის და დავიწყე ვახოზე მინდა 1-2 სიტყვა რო თქვა ამ ბოლოსკენ ისეთი წინადადებები და ფრაზები ჩემონდის კიდე კაი რომ თავდება ფანოღი ბოლოში გავდივარ თუ არა კიდე რომ 15 მონაწილე იყოს ა გარმოხდება კარგი ნამდვილად კარგი ამბავი ხო, რა შეეხება გიორგიზე საკმაოდ კარგად და ისაუბრეს და მეც უბრალოდ მინდა ვთქვა ის რომ კარგია როცა ადამიანი გზნობს იმას რასაც ღერის ამ გიორგი თავისებურად მოარგო ეს ყველაფერი და ისეთი ტიპაჟი განასახია რასე რო ვთქვა რომელიც მოუხდა ამ სიმღერას თლიანად მე ახ ვოკალზე არ ვისაუბრებ და ჩემგან არ გეწყინებათ ეს რომ მე ვოკალზე არ ვისაუბრებ რა ხო კაი მოდი ათიკულა დიდი მადლობა ათიანი იყოს ვერ ვიპოვე სხვა ფიზიკურად ვერ ვიპოვე დიდი მადლობა მე კიდევ ერთხელ და მინდა შეგახსენოთ რომ ხუთი მონაწილე დარჩა დღეს ერთი სამწუხარო დატოვებს ერთ-ერთი მათგანი პროექტს და უკვე 4 კონკურსანტი ფინალია და უკვე შემდეგ გადაცემაში ჩვენ გამოვარკვევთ ვინ გახდება საქართველოს ფანოღი. ასე რომ ძალიან საპასუხისგებლოა დღევანდელი დღე, იმიტომ რომ შემდეგ უკვე ფინალის ხილვა მოგვიწევს. ასე რომ წარმატებები და წარმატებები უსურვოთ მათ და განსაკუთრებით დავით ჩიხლაძეს, რომელიც რამოდენიმე წამში ამ სცენაზე გამობრწყინდება. ხოთ, დავით ჩიხლაძე. მოგესალმებით. გოგორა დონჩამიანი კაბის პრიალი სულში როგორ ამიტეხე ორომ ტრიალი ანდარატომ დამირეკე რად დამიპარე დამიკარგე კარს მომდგარი შარად სიბერე სამთარს კარი მიუხურე გავრის დაფხულე წამწამები სამოდრომ ამიფახულე რატომ ამაფორია კერაში დაჭირდი საში რატომ ამაფრინე მთებს თუ დამჭრიდი ვაინე ვაინე რა ხდება და მემღერება ვაირა უფრო მენაზრება შენი ფერება ვაინე ვაინე რა ხდება რა მეშველება გოგო მართლა გინვარ მართო მე მეჩვენება გოგო რატომ ჩამიგარი ერთხელ გუმშია ანდა რატომ გამომდიდი სიყვარულშია აღმა რატომ ამიქროლე ცივი ქარები ანდა რატომ ამიჩედე გულის ქარები
კოცნი რადომ გამაგიჟე, რა დარმო მეშვი, მერე რადომ გადამაგდე ღვინის მორებში. Куча куча ре ули даве хетеби севади сада тарадис мона дарадегемедеби айме байме рахтеба раме мгереба байра утромена неба шени переба байме байме рахтеба раме шнелеба гого марта гинвар марту меме членеба. Vaime vaime rakteba ramme mereba vaira utromena treba sheni pereba vaime vaime rakteba ramme shveleba gogo martva gitvar martu meme chveleba vaime vaime rakteba ramme shveleba gogo martva gitvar martu meme chveleba gogo martva gitvar martu შენება. მადლობა. დავით ჭიხლაძე, მშვენიერი. ბექი არ იყო ცუდი, მე მგონი. ერთი იყო, მაგრამ კარგი. შევაფასოთ. მოდი ბატონიშალო დაიწყებთ თქვენ. აი, ნაღდი ფანოღი, ეს იყო თუ გინდა ჩემი აზრი, რომ გაიგოთ თქვენ რომ იმღერეთ. მადლობას ბოლოს რომ დავამთავრე, მივიღებ სიამოვნები თქვენდან, გაიხარეთ. ეხლა მინდა რომ ვთქვა, რომ თქვენმა ნამღერმა ფანოღმა წამიყვანა 70-იან წლებში. იმიტომ რომ ცხვირში მღერი ხართ. და დღეს ფანოღი ცოტა გამოკეთდა და ძალიან ლამაზია ფანოღს რო უსმენ, ხო? აი თუ გინდ მინუსი, თუ გინდ ნამღერი, თუ გინდ ინსტრუმენტები, რა ინსტრუმენტებია შიგნით და რაღაც, ხო? ცოტა დაჟე ფანოღი იმ დონეზე მივიდა დღეს დღეულად, რომ ფოლკს არც არანაირად შეიძლება ფორაც მიცეს დაჟე. ასე ვიტყვი და ბატონო დავით, თქვენ მე ცოტა ალბათ ცოტა უცროსი ვარ თქვენზე, მაგრამ მე არ გასწავლით, მაგრამ შეეცადეთ რომ ცხვირში არ იმღეროთ. იმღერეთ ყელით, იმღერეთ სუნთქვით. ეს ალბათ გეტყვით სხვა ვინმე კიდე, მაგრამ ნუ ეს სიმღერა კიდე ისეთი სიმღერაა, რომ ამ სიმღერის ნამღერზე ვოკალს ვერ შეაფასებ, გამიგეთხო ბატონო, წამყვან. ეს ისეთი სიმღერაა, რა თქმა უნდა, ცხვირში უნდა იმღეროთ. ხო, აა, შენ ცეგრე ბატონ დავითის. ბატონ დავით, პირველი ჩემი ცხრიანი. გოდიშით. დიდი მადლობა, დიდი მადლობა, ნინო. მე იმდენად მომეწონა სხვათა შორის ის მელიზმები რაც აკეთა ზუსტად ფანოღური, იმდენად სწორი იყო დღეს სხვათა შორის მე რაც მოვისმინე, იმდენად კარგი ნამღერი იყო, რომ ტემბრი რაღაც მომენტში ცოტა ხო, მაგრამ მე პრინციპში მგონია რომ ამ სიმღერას მუხდება ეს ხურში ნამღერი და ის რაც გნონა რაც ჩახვიეთ იყო აბსოლუტურად პროფესიონალური და რა თქმა უნდა ჩემგან 10 ჩემოკარგო 10 ქულა. დიდი მადლობა ნინო. ვახო, ჩემოკარგო, გისმენთ. რა ვიცი, დავით ახმები მეც აგრე პროფესიონალიზმის ნამდვილად ამ საქმის ზუსტატი, შეიძლება ითქვას რომ 24 საათი თუ არა, ну 17-18 საათი ამ საქმეს ემსახურება შავა და საკმაოდ წარმატებულად. ეს არის მოსკოვში, ისრაელში თუ საზღვრებს იქით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ძალიან ბევრ კორპორატულ საღამოზე წუწევს სხვადასხვა ესეთ სიმღერების შესრულება. დავით ახმები რა თქმა უნდა ნინოსაც, რაღაცა მომეწონა, რაღაცა მომეწონა, ნუ დღეს დავით გუშინა დღეს დავიძე რაღაცა მერყევის შევამჩნიე ჩემ თავს, არა და არ მჭირს ხოლმე ამ ადამიანზე, ყოველთვის მომწონდა მის შესრულება. და ნუ მე ერთადერთი იმიტომ დავწერ 9 ქულას, რომ როცა თავისუფალი ტურია, რა გინდა 10-იან დავწერო? კარგი, 10-იანი. 10 ქულა. დიდი მადლობა, დიდი. უბრალოდ ერთი იმიტომ დავწერდი, რომ როცა თავისუფალი ტურია ცოტა ისეთ სიმღერას ავარჩევდი, რომელიც შენ იცი კარგად, რომელსაც მოიხდენდი უფრო უკეთესად. მე შეხათაშვილის მინდოდა მეტყარე გარჩევანში უფრო დგას, მე მგონი შეიძლება და უფრო კარგი სიმღერა. კი ბატონო. მე ამასთან ძალიან სუფთად იმღერა და ძალიან სწორად. ამიტომ გაუმარჯოს მიშას. ტექნიკურად იმღერა ძალიან კარგად. მე ვფიქრობ, რომ დღეს ყველაზე კარგად. მეც დაგეთანხმებით, ბატონო, ნინო, რომ სუფთად იყო. მაგრამ ეს ზუსტად რაც შეეხება ცხვირში ნამღერს, ადამიანი როცა მღერის სცენაზე და როცა გიყურებს შენ თელი პრაქტიკულად საქართველოს საფანოღე და არა მარტო,
იქ ცოტა სიმღერაც რა თქმა უნდა ცოტა ვერ ამოიჩია ისეთი როგორც უნდა ყოფილიყო, იმიტომ რომ დღეს მე მგონი ბოლო ჩვენი მტრებისთვის პოლუფინალია ხო, გადასასვლელი და კიდევ ეს ცხვირი ძალიან მიშლის ნერვებს. არა უშავს კაცო, მე ზოგჯერ ყურებითაც ღერი. როცა ცხვირპირი აგროვლი მაქვს. რა ვიცი, მეც ბატონოდავით ვიტყვირო რაღაც მომეწონა, მაგრამ რაღაცები მაინც დამაკლდა და პირველ რიგში ალბათ მე თქვენი გამოსვლები მახსოვს აქ ძალიან კარგად და გაცილებით უკეთესად და უკეთეს. მაინც ათეს დაგიწერთ მე დღეს. აპლოდისმენტებით გავაცილოთ. გადასარევი ადამიანი ლიდია ოქუაშვილი სცენაზე. სკეთრი ძალზედ ადვილია, ორიასო არის მისი სახელია, ისე ლამაზია, ისე სათუთია, როგორც ბაძაძინა მინდვრის ყვავილია. აბათო მიხოვდები ვინოდა რომელია, ათო გამოიცნობ სახელი რა ხვია. ყვავილია ბაძაძინა მინდვრის ყვავილია, უიმსოდ ხოვნა მე არ შემიძლია. Chimi boavili ia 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 ochra lamasia ochra satutia ia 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 chimi boavili ia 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 ochra lamasia ochra satutia. მიცვება ხაბავშური ცხდები დგულით სუკენია, ზოგჯერ იმის მესვლის ზოგჯერ დავითკოვიას, ზოგჯერ კიდევ ისე ჩემთვის გავუდრია. ია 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 ჩემი ყვავილია, ია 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 ოხრა მასია ოხრა სადუდია.
ლიდია ოქუაშვილი, დიდი მადლობა ლიდიას, უმესი მადლობა, ნინო უნდა შევაფასოთ. ძალიან კარგი იყო, ძალიან კარგი ტემპრი გაქვთ. ყველაფერი მოგვეცით, რის მოცემაც გინდოდათ, ხასიათი. იყო რაღაცეები, მაგრამ ეს ცოცხალი, ესე ვთქვათ, კონკურსია, ყველაფერი შესაძლებელია. და რა თქმა უნდა, 10-იანი ჩემოგა. 10 ქულა, დიდი მადლობა ნინოს. შალვა, თუ შეიძლება. შემოუნებით, ეს მინუსი არის ჩემი, როგორ იტყვიან თანაღურათისა, სასტავის გაკეთებული მინუსი, სხვათა შორის ვინ გა ის მოჭრილია იქ კლარნეტის სოლო მიდის, მე თვითონ მეთქი მომემზადები ვიცეკვებთ ხო, მაგრამ მოჭრილია ვინ მოჭრა? ჩვენ კლარნეტამდე გადმოვიწერეთ ეს. სანამ დაიკარებოდა ის კლარნეტი ხო? რა შეიძლება ია მინდურის ყვავილია, შეიძლება ეგ სიმღერა საქართველოს გაახსენა, მოძველებული სიმღერა იყო დავიწყებული ახალ წელს, ახალ წელს ცხონებულმა ეთერ კაკულიამ და ანრი ჯოხაძემ, თუ არ ვიცი, იმღერეს ეს სიმღერა პროფილში და ძალიან მიამსგავს ეს შენ მის ნამღერს, ცდილობდი რომ იგემსგავსებინა სხვათა შორის და იქ კიდე შენიც დაამატე და ძალიან კარგი იყო, მე მართლა მომეწონა, აი გულ ახტილად გეტყვი რომ იქ ცოტა დაიბენი, იმიტომ რომ მინუსი არ იცოდი, პროიგრიში პრიპებს მღეროდი, პრიპებში პროიგრიში ცეკვავდი, მაგრამ ეს არ აქვს, არა, ნუ ნიჩიო არაფერი არ არის, ეს ნორმალურია, ეს კარგია, მაგრამ რაც თავარია, აი იმას კიდე შენსაც რო დაამატებ და ეს ყველაფერი კარგი გამოვა ჯამში, ეს მე მიხარია სხვათა შორის, ძალიან კარგია, აბატონო ალუკმა გავარდეს, ჯამში ჩავარდეს. 10 ქულა შემოძირფასო. დიდი მადლობა და ალავერდი თქვენთანა ვარ ბატონო. ალავერდის მადლობა. მე ისევ სიმღერის არჩევასთან მაქვს საქმე. რატომ არჩელი დიამ სიმღერა წარმოადგენა არ მაქვს? თუ ესე აფირებდა დაკარგოს ამ სიმღერაში, ნუ კონკურსია, მოდით მეგობრებო, მივიდეთ იქამდე, რომ ეს არის კონკურსი და არის ფინალის წინა ტური რა. და ეხლა ნუ თქვენ როგორ გამოასწორებთ ამებს, არ ვიცი მე. მე ნამდვილად არ მომეწონა ლიდიას, ნამდვილად არ მოუხდა ეს სიმღერა, იმიტომ რომ ლიდიას სხვა ჟანრის, თუნდაც ფანოხში სხვა ლეველზეა შეიძლება ითქვას რა და რაღაცა ნუ აი ეპოტინებოდი ლიდიამ სიმღერას, აი დაასდევდი აქეთ კიდე გერებს და იცი სულ მეგონა რომ რაღაც მომენტში უნდა ეწია და არ მოდი ვიყო სამართლიანი და მეცხრიანს დავწერ. ხელა ტემბრი აქვს რომ აი შეიძლება და რომ კიდე უფრო რაღაცა გაეკეთებინა. მადლობა, ესე იგი 2000-იანი ვახოსგან 1 ცხრიანი და ნიკოლოს დაველოდოთ. ნუ მე ვახოს უნდა მინდა რომ დავეთანხმოდა, ვერ გეტყვით რომ ეს თქვენი საუკეთესო შესრულება იყო, თქვენ დიდი ვოკალური შესაძლებლობები გაქვთ, რომელიც თან მით უმეტეს თავისუფალ ტურში, როცა თქვენ ირჩევთ სიმღერას და არა თქვენი პედაგოგები თუ ხო ირჩევენ, უკეთეს ავარჩევდი ნამდვილად, სადაც კარგად წარმოაჩენდით თქვენ თავს. ნამდვილად, თუმცა რა ვიცი, რა შეეხება იმას, ეს ყველაფერი რაც თქვენ დაიმსახურეთ თქვენი ხმის ხარჯზე, ისევ რომ კარგად შეგიძლიათ რაღაცები შეასრულოთ და თუმცა ვერ მოგიწონებთ ნამდვილად ამარჩევანს. მაგრამ აინც 10-ანს დაგიწერთ მე დღეს თქვენ. 10 ქულად, დიდი მადლობა ჟიურის. 100-ია თუ ისია, ყოველთვის არის ხოლმე რაღაც საკამათო ხდება, მაგრამ თავარი მაინც არის რა ქულები დაიწერა. დიდი მადლობა შენ და ამისთვის რომ გავარკვიოთ, უნდა დავთავოთ ეს ქულები და ცოტა ხანში დაგიბრუნდებით ჩვენ ქულების სახით რო წარმოგიდგინოთ, მანამდე კი დაგიტოვებთ ნინო ახვერდაშვილს, რომელიც სიმღერას შემოგთავაზებს. მარამიყო ამირია გზაკვალი აბა მითხარგული რითი გავითბო შენი ნახვა არის სამალი გავდივარ და დაგეძე შენთან მოვალ ფიქრები ყველაფერი შენს თავს რატო მახსენებს ან დასე რადმე ნატრები მე მე გადმოცურავოთ ნების ხვას მე ვერ შევიყვარებ ვერასდროს ხვას მე ჩემს სიცოცხლეს გაჩუქებ დღეს მიყვარხარ შენ
ვარულზე ვილოცე ვიცი ჩემი ნადურა ერთხელ ახდება გიპოვიდა მაგრად გაკოცე დავდივარ და დაგეძე შენთან მოვალ ფიქრებით ყველაფერი შენს თავს რატომ მახსენებს ან და ასე რადმე ნაკრები მე მე გადმოცურა მოცნების ხვას ვე ვერ შევიყვარებ ვერასდროს ხვას მე მე ჩემ სიცოცხლეს გაჩუქებ დღეს მიყვარხარ მიყვარხარ შენ შენ მე მე გადმოცურა მოცნების ხვას ვე ვერ შევიყვარებ ვერასდროს ხვას მე მე ჩემ სიცოცხლეს გაჩუქებ დღეს მიყვარხარ მიყვარხარ შენ შენ დიდი მადლობა არაჩეულებრივი სიმღერისთვის, ნინოს უღრმესი მადლობა და თავარი. ჩვენ რა თქმა უნდა გუშინდელი და დღევანდელი დღის ქულები შევაჩამეთ და ასე გამოიყურება, მინდა გითხრათ რომ 2:78 ქულა დაიწერა, 1:79, ანუ სამი აუტსაიდერი გვეყოლება, ერთი თქვენ უნდა გადაარჩინოთ პატვიცემულო ჟიური და დატოვოთ კონკურსში, ორს თვითონ მეგობრები ფირფიტების საშუალებით დატოვებენ და განსაზღვრავენ ვინ დარჩება კონკურსში. შედეგები კი ასეთი გახლავთ. მოკლედ მადონა ტალახაძეს და გიორგი ლიპარტელიანს პირდაპირ შემიძლია მიულოცო ფინალში მოხვედრა და შევხვდებით ფინალში. ლექსო ვარზელაშვილი 78 ქულით. დავით ჩიხლაძე ასევე 78 ქულით და ლიდია ოქუაშვილი 79 ქულით. მოკლედ აი ასეთი შედეგი დადგა ჩემო კარგებო პატვიცემულო ჟიური და თქვენ უნდა აქედან ერთი ადამიანს მისცეთ საშუალება რომ უკვე ფინალში იმღეროს. კი ბატონო, პატარა წესებსაც ავხსნით, აქ როგორც ხდება, ორი ადამიანი მამაკაცებს აქვთ, ლექსოს და დათოს 78 ქულა, ლიდეს აქვს 79 ქულა და ბევრი მსჯელობის გარეშე ლიდია გადავიდა ფინალში. მიულოცოთ ლიდიას, მიულოცოთ. და ლიდიას კიდევ ერთი ფირფიტა უნდა მივანიჭოთ, რომელიც ხმები რომ არ გაიყოს, ორად ლიდია იქნება საპასუხისმგებლოც და ემატა იქნება გადამწყვეტი თუ ვინ გადავა მეოთხე ფინალში. მოკლედ კენტი სამი ადამიანი დარჩა და მარტივი იქნება მათი გადაწყვეტილება, ისღა დაგვჭა დაველოდოთ. გთხოვთ თქვენი გადაწყვეტილება და აფიქსიროთ. აპლოდისმენტები, აპლოდისმენტები. ლექსო, გილოცავ ჩემო კარგო, წარმატებები და ჩვენ ფინალში შევხვდებით ერთმანეთს. რაც შეეხება ბატონ დავითს, არაჩვეულებრივად მოვიდა აქამდე, წარმატებები მინდა უსურო, დიდი მადლობა ჟიურის და ჩვენ უკვე შემდეგში შევხვდებით ხუთი თუ რაღაცის თქმა გინდოდა ნინო დიდი სიამოვნება. მინდა დავიცუთრო რომ არის ძალიან პოზიტიური ადამიანი, როგორც კიდე შემოვედი დღეს მე თქვენ აქ რაღაცნაირად და ხართ ძალიან კარგი, ძალიან კარგად ბღერით და ეს ხო კონკურსია.
კონკურსი ხო ესეთია. რა თქმა უნდა. ყველაფერი წინ გაქვთ. მადლობა ნინო, ჩემო კარგო თბილისის სიტყვებისთვის, გისმენთ ბატონ შავა. მეც ამუნებით ვეთყვი ბატონ დავითს, რომ შემოვიდა, რომ დაიწყე და რომ შემოხედი ტაში რაღაცა ისე სუფთა. ჩემი თავი გამახსენდა რა სცენაზე. ძალიან კარგი იყო, ძალიან მართლა პოზიტიური გეთანხმებით გაბატონო ნინო. მართლაც ფანოხს დღესდღეულად მამაკაცებში თუ ფანოხს ვიტყვით მე ვისაც მოუსმინე, ნამდვილად რომ პირველ ფანოხს მოგანიჭებდით თქვენ, მაგრამ ის ყველაფერი რაც არის გამოსასწორებელი ძალიან გთხოვთ გამოასწოროთ და კიდე შევხვდებით აუცილებლად. ფანოღი ეს არ არის ის მწვერვალი, რომელსაც შეუძლია მარტო მიწვდეს ადამიანმა, კიდე ცვლას და კიდე წარმატებებს გისურვებს. დიდი მადლობა ასევე წარმატებები ჩემო დავით და წარმატებები აუცილებლად ამოთ ადამიანს, რომელიც უკვე ფინალში იმღერებს თქვენთვის და ბრძოლას გააგრძელებს 5000 ლარისთვის. მოკლედ შაბათამდე დროებით. მე ვერაფერს ვერ ვიტყვი, ალბათ როგორი განწყობა შეოქმენი ის ერთი ქულები დამიწერეს. ვერ წარმომედგინა თუ სამნი დავდგებოდი ჯერ აუტსაიდერებში. მე მეგონა უფრო ორნი ვიქნებოდით. ორი ადამიანი იქნებოდა აუტსაიდერებში, მაგრამ რადგან სამი დავდექით, მე ვიფიქრე, რომ ლიდია დარჩებოდა. ლიდია ღირსიც არის დარჩის პროექტში. ყველა ღირსი ახლა ისე გამორჩეულად არ მინდა ყველა თავ კონკურსანტზე ლაპარაკი, მაგრამ მე ნამდვილად ახლა 60% ნამდვილად არ მეგონა მე თუ დავტოვებდი პროექტს. ამ კონკურსმა ის მომცა, რომ ალბათ უფრო მეტად თამამი ვიქნები. თუ კი სხვაგან მივიღებ მონაწილეობას სხვა კონკურსებში. და ისედაც ალბათ ადამიანების შეცნობა აქამდე ალბათ ვერ ვიცნობდი ეს ადამიანებს როგორც საჭიროა. ალბათ ბოლომდე არ მიბძოლია, ალბათ ისე ვერ მივედი იქამდე, რომ საკუთარი თავი მაქსიმალურად გამომიღრამები. შეიძლება ახლა ცოტა ისე გამომივიდეს, ცოტა გლიხური ნათქვამი, მაგრამ ფანოღია ეს ადამიანი, რომელიც პალატკის მტვერი თავის თავზე გაუსინჯია. ფანოღია ეს ადამიანი, რომელიც შეუძლია ყველა ჟანრში მეტნაკლებად სწორად იმღეროს. მე ჩემ თავს თვლი ფანოღს, იმიტომ რომ ვარ ფანოღი. მაგრამ ამ კონკურსში მე ჩემი თავი ალბათ ვერ გამოვამჟღავნე ისე, როგორც საჭირო იყო. და ამიტომაც დავჭი კონკურსის მიღმა.